საღამოშიდობისა მოკლე დღის იმ მთავარ თემებზე, რომელზეც მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ამ წუთებში მუშაობს. ნაციონალების პოსტის მაჟორიტარი კანდიდატი არჩევნებიდან მოხსნის კანდიდატია. თენგიზ სარიშვილი, რომელიც ერთხელ უკვე დააჯარიმეს ამომრჩევლის მოსყიდვის კიდევ ერთ ფაქტშია შემჩნეული. 9 საათზე ვიდეო მასალა, სადაც მმართველი პარტიის კანდიდატი გზებისა და წყლის სისტემის შეკეთებაზე კონკრეტულ დავალებებს გასცემს. ამერიკელი კონგრესმენები საქართველოს შესახებ 2 წერილი და 2 განსხვავებული მიდგომა. 9 საათზე კონგრესმენები, რომლებიც არჩევნების წინ პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ, კონგრესის წევრთა მეორე ნაწილი, რომელიც ამტკიცებს, რომ საქართველოში შექმნილი საარჩევნო სისტემა არჩევნების სამართლიანად ჩატარებას უზრუნველყოფს. დღის მთავარ გამოშვებაში ბრიგადა, რომელიც 3 წელია ავღანეთში იბრძვის. ყველა ის ქართველი ჯარისკაცი, რომელიც ISAF-ის მისიაში მონაწილეობს, ძირითადად მესამე ბრიგადიდანაა. არის თუ არა ქვეყანაში კვალიფიციური სამხედროების დეფიციტი? დღის მთავარ გამოშვებაში სამხედრო ექსპერტების მოსაზრებები. ქართველი მსახიობი, რომელიც ბოლო დღეების ყველაზე სკანდალურ ფილმში მონაწილეობს. იცოდა თუ არა ანა გიორგობიანმა სცენარი, მუსლიმანთა უცოდოლობას უკვე შეეწირა რამდენიმე ადამიანი. 9 საათზე რას ამბობს ერთ-ერთი როლის შემსრულებელი ქართველი გოგონა სკანდალურ ფილმზე, რომელშიც წინასწარმეტყველი მუჰამედი მკვლელად და მექალთანეთ არის გამოყვანილი. ეს და დღის ხომთარი თემები 9 საათზე მეცხრე არხზე მედროებით გემშვიდობით. მადლობა.